გააჩერა. ასევე მეორე საკითხი რომ პარტნიორებს შორის მოითხოვა მინიმალური უფლებამოსილება და დღეს არსებობს შემთხვევა, მაგალითად, ქალბატონ ნათიას ჰქონდა ესეთი შემთხვევა, ჩვენ ერთად მუშაობდით ამ საკითხზე, როდესაც ერთ-ერთ ორგანიზაციას ჰქონდა დიდი დოკუმენტაცია 900 გვერდიანი იყო დაახლოებით, მაგრამ ჩვენ 900 გვერდის ნაცვლად მოითხოვეთ დაახლოებით 2 გვერდიანი დოკუმენტაცია, რომელიც გვჭირდებოდა უშუალოდ რეგისტრაციის მიზნებისთვის. უბრალოდ თვითონ მეტი დოკუმენტაცია არ გვჭირდება. ამის მეტი. შენ თუ გინდა მოიტანე, მაგრამ იცოდე, არ გიმალავ ამასაც, ეს კანონში წერია, რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია. აქ არის გარკვეული ტიპის მონაცემები. და ამაზე იყავი მზად. უბრალოდ ეს კანონის მოთხოვნაა, იმიტომ რომ სადაც ბნელა არ არის საჯარო, იქ ყოველთვის არის პრობლემა. მაგალითად, როცა ბნელოდა საჯარო რეესტრში რა არისო, მაგალითად, გახსნილი ეს ხომ ისინი ბაზები სრულად ხელმისაწვდომი. ადგილი ჰქონდა შეთქმულების გეოთეორიას. რომ ეჭი ამაშობიან, იმაშობიან. მესმის რომ აი ამ კუთხით, უსაფრთხოების კუთხით კი რადი მონაცემების. აქ შეიძლება იყოს პრობლემები. თუმცა მე მაგალითად ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ ის რაც ხელმისაწვდომია ყველასთვის საჯარო რეესტრიდან, ბანკში არის ხელმისაწვდომი. საიზე არ დებს. ხა საჯი არ დებს, მაგრამ იცით რა, რამდენად ადეკვატურია დაცვა, როდესაც დაახლოებით 1000-მა კაცმა მაინც იცის შენი ინფორმაციის შესახებ. აი მაგალითად საქართველოს ბანკში გვაქვს რაღაც ხელშეკრულება, რომელსაც მიუწევა საქართველოს ბანკის ნებისმიერ თანამშრომელს ხელი პირობით. ჩვენ შეგვიძლია ვიღაცას ხოვოთ ჩვენი ანს ბანკში და მოგვაწოდოს ეს ხელშეკრულება. ხომ არ არის ეს? არ არის ეს სამართლის დანაშაულის საკითხი. ხო, არ ვიცი, შესაძლებელია იყოს კიდეც. კი, შესაძლებელია. არა, კარგი, არ შეგდავით. შესაძლებელია ეს იყოს. უბრალოდ გეუბნებით, რომ ამ ინფორმაციის მოპოვება ამის გამო დაჭერილი კაცის შეფარდება ერთმანეთთან. ძალიან ცუდა იქნება. არ გედავით ამასთან დაკავშირებით, აი, რაც უნდა მითხრათ, მე გეუბნებით, რომ ეს შესაძლებელია ლეგიტიმური შეკითხვა ნამდვილად. უბრალოდ გემოვნების საკითხია. მე მგონია პირადად, რომ რაც უფრო მეტი ინფორმაცია იქნება ღია, უფრო ნაკლები იქნება პრობლემა იმ ადგილას. თუმცა პრობლემა გაიზრდება ზედმეტი ინფორმაციის მიწოდების კუთხით მოსახლეობაზე. მაგრამ მეორე საკითხია, რომ დამალული ინფორმაციას და ღია ინფორმაციას შორის რო, აი, როგორთან მართლზომიერების პრინციპი რო ავიღოთ, რომელი უფრო ჭირდება საზოგადოებას, აი ესეც მე ესე ვთქვი, რა კიდეც ინტერესთან კონფლიქტია, ხო, ამ შემთხვევაში საზოგადოების და ჩემი პირად. თუ მე ვთქვა საქსო საზოგადოების დაფუძნების დროს აუცილებელი დოკუმენტია პარტნიორების ვინაობა, წარედაინო და წილობრივი მონაცემები. ეს ვთქვა, რომ სკანერში ჩანს ეს ერთი და რა შეიძლება სექსის ხელშეკრულებას ეს შეიძლება წარადგინო საჯაროებში, მაგრამ როგორც ესეთი, თუ მე არა ვარ მხარე ამ ხელშეკრულების, მე შემიძლია მაინც მივიდე და მივიღო ეს დოკუმენტი. ან მე ამაში ხედავ პრობლემას. მესმის, ახლა როგორ გეუბნებით ჩვენ ამ შემთხვევაში მე რამდენად ვარ ამ თქმის ადრესატი არ ვიცი, იმიტომ რომ ეს კარგად თქვენ აზრი მაინტერესებს. კი, მესმის, იმიტომ რომ ადრესატს იმიტომ ვიძახი, რომ მე კი ვარ საჯარო რეესტრის თანამშრომელი, მაგრამ ეს არის კანონის მოთხოვნა და კანონი მოგვესალება სხვა განწერება და ამიტომ მოდი ესე ვიცი, რომ კი შეკითხვა ლეგიტიმურია. უბრალოდ ამ ეტაპზე მე მგონია ეს უნდა იყოს ისე როგორც არის და მარტივ სტატისტიკას გიყვით ამის გამო. დაახლოებით ამ პრინციპით ბოლო წლებში რაც შემდეგ ეს მოხდა, არის 1 მილიონ ნახევარზე მეტი ინფორმაცია შესული საჯარო რეესტრში. ну, რამდენია გაცემული მე ზუსტად არ მახსოვს ამ სტატისტიკას, ვერგეთქვით, უბრალოდ შესული არის ამდენი. და არც ერთი მოთხოვნა არ მოსულა ჩემამდე პირადად. ანუ გასაჩურებული საკუთრება არ მოდიო, რომ პირველი ინსტანციაში ყოფილიყო ამ ინფორმაციის გასაიდუმლოების შესახებ. არავის ეს არ მოთხოვი, ანუ არ გონია რომ საზოგადოებას დღეს ეს ძალიან აწუხებს. კი, გასაგებია, გარკვეული წუხილი შეიძლება ამაზე არსებობს, ეს ყველა ცუდია თუ კარგია მე ნამდვილად ვერ შევალ ამ დისკუსიაში არ ვიცი, მაგრამ გეუბნებით სტატისტიკას. სტატისტიკა არის ესეთი. მაგრამ ხომ შეიძლება ამის მხარეებმა თვითონ დაგვარა წარადგინონ დოკუმენტაცია. იმ დაგვარა წარადგინონ დოკუმენტაცია, რომ ის რაც მათ მიაჩნიათ კონფიდენციალური იყოს დაფარული. იგივე თქვა პარტნიორ და კრების ოფს რო ძალაბარებთ, ხო, რაიმე გადაწყვეტილებაზე, იმ კრებაზე ვიბჯერებთ სხვა საკითხებზე, შეგვიძლია რა ამონაცერი გავაკეთოთ. ის რაც თქვა რეგისტრაციას ეკუთვნებოდა და ის ნაწილი ჩავაბაროთ საჯაროში და დანარჩენი დავწერო. ზუსტად აქეთ დავიწყე მე საუბარი, აი ეს ხარჩევანი არსებობს ამ შემთხვევაში ერთადერთი. საქციო საზოგადოების დამყარების ჯარატკი ხო ანუ გამოჩდები ანუ ჩანს ვერჯერ მინახავს ამ საქმეკა არის გამოჩდება. გამიხალხო, თუ შეკითხვა არ არსებობს, მაშინ გადავალ შემდეგ საკითხზე, რომელიც მგონია რომ კიდე საინტერესო იქნება ასევე. ეს არის რეგისტრაციის სისტემა, აქ მითითებული არის სლაიდზე ორგანოები, რომელიც სხვადასხვა დროს იყვნენ მარეგისტრებელი ორგანოების სხვადასხვა რამეების. მითითებული ასევე წლები საერთოდესაც სხვადასხვა ნაირად რეგისტრირდებოდა სათვის საწარმო. მე ახლა ვეცდები რომ გაგარკვიოთ აი ამ ბევრ
ამ მონაცემში, რომელიც ამ კონკრეტულ სლაიდში არის მითითებული. დაიწყოთ საწარმოთა რეგისტრაციით. საწარმოთა რეგისტრაცია 1995 წლამდე მიმდინარეობდა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში. და სხვადასხვა წინაშე კითხვიდან გამომავალ ადგილობრივი თვითმმართველობაში ამ მონაცემი არ იყო საჯარო. კანონში ამის დაკავშირებით ამდებობაში შეზღუდვა არ არსებობდა, მაგრამ არ გასცემდნენ, პრაქტიკა ჰქონდათ ასეთი, მე ვთქვი თავიდანვე, რომ პრაქტიკით რაღაცების რეგულირება ხდებოდა, ეს პრაქტიკა დასაწყის ეტაპში, გამდ ეტაპზე გავრცელდა საგადასახადო ორგანოშიც, სადაც რეგისტრაცია ხორციელდებოდა უკვე 95-დან 2005 წლამდე, უკაცრავად ბოდიში სასამართლოში. ხო, თუმცა ეს ძალიან საინტერესო ამბავი აქ, სასამართლოში რეგისტრაციასთან ერთად პარალელურად რეგისტრაცია ხორციელდებოდა საგადასახადო ორგანოში. ანუ გადამხდელად არეგისტრირებდა საგადასახადო ორგანო, ხოლო სუბიექტად სამართლებრივ ფორმას გამოსაზღვრავდა სასამართლო. ორმაგი პროცედურა იყო, თუ გამხდელი ხალხი ხარდა, ჩემზე კარგად იცოდნებათ ეს ამბავი. ამის შემდგომ უკვე შემდგომ პერიოდში 2005-2010 წლებში ეს პროცედურა გაერთიანდა და ეს ყველაფერი საგადასახადო მოიცვა. აქ საგადასახადოსთან დაკავშირებით ბევრი მავნე პრაქტიკის გახსენება შეიძლება, მაგალითად იმისი, რომ ეს პრობლემა ჰქონდა უცხოური ფილიალებს, ერთი რომ უცხოური ფილიალი რეგისტრირებულიყო ხშირ შემთხვევაში მხოლოდ გადასახადის გადამხდელად და საერთოდ არ ჰქონდა იურიდიული პირის სახე ადგილობრივ იმაში. შემდეგ ამის კანონმდებლობა მოახდინა ამის ლეგალიზაცია და თქვა, რომ ესეთი ხალხი ჩაითვალოს რეგისტრირებულად, იმიტომ რომ იმდენად ბევრი იყო და ისეთი ცნობილი ორგანიზაციები, რომ ჩამოთვალოს შეიძლება ძალიან არ იკვირდეთ ეგ ამბავი. 2010 წლიდან დღემდე მოიხსენებათ, ალბათ თუ კარგად საჯაროში რეგისტრდება ეს ყველაფერი, ამასთან დაკავშირებული პრობლემები არსებობს ძალიან ბევრი. საგადასახადო ორგანოდან ჩვენ მივიღეთ ცუდი მემკვიდრეობა, სიმართლე გითხრათ, იმდენად ცუდი მემკვიდრეობა, რომ არავის თავის დროზე არ უნდა თავის თავზე ამისაგება, მათ შორის არც საჯარო რეესტრს. უბრალოდ საბოლოოდ მაინც მოგვიწია ამის გაკეთებამ და ამ პრობლემასთან დაკავშირებით მე ვისაუბრებ, თუ თქვენ არ გაქვთ რაიმე შეკითხვები სხვა სლაიდებზე, მაქვს ამ პრობლემის ამსახველი. შეიძლება ეს ფაქტობრივი მასალაც. თუ არის შეკითხვები, მზადო პასუხოთ, მოდა უძრავ ხონებაზე გადავალ. უძრავი ხონება 98 წლამდე რეგისტრდებოდა ტექნიკური ინვენტარიზაციის არეცხვის არქივში. ამ ტექნოლოგიებზე მე ვისაუბრე, მათ სიმაღლეებზე. 90-იან წლებშიც და რადგანაც ეს სლაიდი 98 წლამდე ტექნოლოგიაში მოთავს და შეიძლება გამოცდილ ადვოკატს, რომლებიც აქ იქნებიან ბევრი, გაუწეს ეს შეკითხვა, რომ მე ნანახი მაქვს 2000 წელს როგორ დარეგისტრირდა რაღაც ტექნოლოგიაში. მე უფრო მეტსაც ვეტყვი 2020 წელსაც ვინახავს. ანუ ეს 98-დან 2004 წლამდე, სანამ ტექნიკური არ იყო გაუქმებული, მაგრამ უფლების რეგისტრაციის განახორციელებელი ორგანო იყო საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო, პარალელურ რეჟიმში მიდიოდა რეგისტრაცია როგორც საჯარო რეესტრში, ასე ტექნიკურში. იქაც იყოს პრინციპით გამომდინარე და ადამიანის ამით უფრო სანდოობა ჰქონდათ გარანტირებული, როგორც მე ვხვდები ამ შემთხვევაში. ეს იყო შეცდომა, ბუნებრივია, საქართველოს სამოქალაქო კოდექსის შემდგომ, სანამ ვიცის მართვის დეპარტამენტი შეიქმნებოდა, იქ ორთვიანი გარდამავალი პერიოდი იყო, მხოლოდ ამ დროს შეეძლო ტექნიკურს ვიცის მართვის ფუნქციების შესრულება, ხოლო შემდგომ უკვე 98 წლიდან 2004 წლამდე ეს ყველაფერი უნდა გაეკეთებინა ტექნიკურ ვიცის მართვის დეპარტამენტს. ვიცის მართვის დეპარტამენტი არის პირდაპირ პროფესორად წინაპარი, პირდაპირ ხაზის წინაპარი საჯარო რეესტრის. ის ზუსტად იგივეს აკეთებდა პრინციპში, რასაც აკეთებდა საჯარო რეესტრი, უფლებას არეგისტრირებდა განსხვავებით ტექნიკურისგან, რომელიც უფლების წარმოშობის დამადასტურებელ დოკუმენტაციის რეგისტრაციას ახორციელებდა. აქაც შეგვიძლია ვიდაოთ, კარგად აკეთებდა ამ მოვალეობას თუ ცუდად აკეთებდა. მე ამის მაგალითებით მაქვს მოყვანილი შემდგომ სლაიდზე. ამიტომ ვისაც გინდათ რომ ცუდი თქვათ ვიცის მართვის დეპარტამენტზე, ნუ იჩქარებთ ამის შესაძლებლობა, მოგეცემათ. დაჟე მეც დაგეთანხმებით რაღაცეებში, მაგრამ თუ გინდათ ახლა შეგინდათ გამოთქვათ გარკვეული მოსაზრება ამ ყველაფერ საკითხთან დაკავშირებით, რაც ახლა ხდება. ხოლო უძრავი ხონების 2000 ხონების რეგისტრაცია 2004 წლიდან დღემდე, აქ უკვე ვიტყოდი, რომ ალბათ წარმატებით ხორციელდება საჯარო რეესტრში, არსებობს მეტნაკლები ხარვეზები, უშეცდომო არავინ არ არის, ახლა ჩვენ ზუსტად ყოველდღურად მუშაობთ საკუთარ შეცდომის გამოსწორებაზე. მე სასახალო ფაქტიც მაქვს, რომ ამ წლის მონაცემებით საქართველოს მარეგისტრებელი ორგანო არის მსოფლიოში პირველ ადგილზე, ცოტა ხმაურიანი თქვა, მე მსოფლიოში პირველი ადგილი და ესე თემა, მაგრამ ფაქტია, რომ ესეა, გასულ წელს ვიღავით მეორეზე, მაგის წინაც მესამეზე. მოგვიგო საუდის არაბეთმა, იმიტომ რომ ყველაფერი უფასო აქვს პატრიციამ საუდის არაბეთს. შემდეგ სლაიდსაც შეხება, ეს არის პრობლემები, რომელსაც მე ამ
მომენტში ვხედავ პრობლემები თქვენს გეკნება და კარგი იქნება რომ ეს სლაიდი დისკუსიის ფონზე წარიმართოს. პრობლემები ასევე მაგ ბოლოს სლაიდზე იქაც შეგვიძლია ამის გამოსავლის ძიება, მაგრამ მანამდე ნახოთ. უბრალოდ გასწავლეთ ეს არის პრობლემები რომელიც იდგა 90-იანი წლების ბოლოს და ნათი ნაწილი ამ პრობლემებს არსებობს დღესაც. ეს არის არ არის გადაწყვეტილი ინგლისის ნაკვეთის საკუთრების საკითხი, რომელსაც განთავსებულია განკარგული ხონება. ეს არც მაშინ არ იყო გადაწყვეტილი, სამწუხაროდ არ იყო არც მერე, იმიტომ რომ ხონების, როდესაც ვალი დაუდევდებოდა კონკრეტულ საწარმოს, მის ხონებას ყიდდა საახსრულებო დაცებულებები, როგორც კერძო, ისევე არაკერძო, იყიდებოდა აუქციონზე და ასე შემდეგ. გაიცემოდა უკვე უფლების დამადასტურებელი, როგორც თქვა, ნაღდი დოკუმენტი. მაგრამ აქ იგივე პრობლემა იყო გამეორებული, რომ ვიცის ნაკვეთი აქ არ ჩანდა. უფრო მეტიც, ხშირად ხონება ისე იყო გაყიდული აუქციონზე, რომ საერთოდ არ იყო პირველად რეგისტრაცია განხორციელებული საჯარო რეესტრში. ისე მიდიოდა ვიღაც და ყიდდა ამ ხონებას. ცხადია, ეს ვერ დარეგისტრირდებოდა საჯარო რეესტრში, იმიტომ რომ ბევრი პრობლემები ჰქონდა, ან ხშირად რეგისტრირდებოდა, არც იმას არ ამურიცხავ. მაგრამ ფაქტია, რომ ეს პრობლემად რჩებოდა ზოგადად და დღემდე ეს არის მოუშველი ტკივილი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანი გაგრძელდა ესეთი დოკუმენტების გამოცემა, როდესაც ხონება იყიდება მიწის გარეშე. მეორე პრობლემა, რომელიც მე ამ ეტაპზე გამახსენდა და უბრალოდ აი აქ წარმოვაჩინე, ეს პრობლემა იყო. მარეგისტრაციულ ორგანოში არსებობდა ინფორმაცია, რომელიც ხშირად გამორიცხავდა არსებული რეგისტრაციის ან სხვა მონაცემის არსებობას, როგორც უძრავი ხონების, ასევე ბიზნესის სფეროში. ამის მაგალითებით მაქვს მოყვანილი შემდგომ სლაიდზე, მაგრამ მე მაინც მოკლედ თვითყვირაშია საქმე. მაგალითად, რეგისტრირებული არის ხონება, რომელზედაც გაიცა საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი 450 კვადრატულ მეტრზე. მე მქონდა ესეთი შემთხვევა. რეგისტრირებული და ეს ხონება ამონაცემიც აქვს, კაცს განახლებული, ხშირ შემთხვევაში გადაყიდულიც არის, ხოლო უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი არის 450 კვადრატულ მეტრზე. 450 კვადრატული მეტრიდან 15000-მდე რითი გაიზარდა ეს ხონება, კაცი შუმა არ იცის, ამას ვირავი ვერ მოიძიებს. ასევე იყო ბიზნეს ორგანიზაციებთან დაკავშირებით. მაგალითად, ბიზნეს ორგანიზაციებთან დაკავშირებით არ ვიცით წილების შესახებ ინფორმაცია. ვიცით, რომ წილი თავდაპირველად 5 კაცზე იყო 20%-ით და შემდგომ მოდის კაცი, რომელიც ზახეს, რომ 80 არის ჩემი და 20 არის ვიღაცის. მაგრამ არ ვიცით, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ანუ წილების გადასვლა, სამართალ ურთიერთობის გაგრძელება, სამართალ მემკვიდრეობის დადგენის ფაქტი, როგორ განხორციელდა, არ ვიცით. Ну, ეს პრობლემა არსებობდა საჯარო ძალიან თკიმაზე მხიმნულობა, ფედრეს ერთი შეხედვით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. და იგივე არსებობდა მიწებთან დაკავშირებით და ძალიან თკიმნულობა, იმიტომ რომ ხალხს ხონდა 600 კვადრატული მეტრი გამოყოფილი, ასე იყო წესი მაშინ და ესე გამოყოფდნენ. წესი რომ არ იყო, მაშინაც ესე გამოყოფდნენ, იმიტომ რომ წესიდან იყო გაგრძელება და ადამიანებს რეალურად აქვს რეგისტრირებული 900 ან 1500 კვადრატული მეტრი, რომელიც მათ ჰქონდათ. ზლუპა აღნიშნავს გამოსავლის ძიების პროცესს. გამოსავალი რა იქნა მოძებნილი იმ ეტაპისთვის, უკვე ეს არის 2007-2008 წლები, როდესაც საჯარო რეესტრი ცდილობს მოაბაროს ეს თემა. ეს თემა არის პირველი კანონმდებლობის მორგება არსებულ რეალობასთან. ძალიან ეკლექტიკურია ეს ყველაფერი, მე ეს მესმის, ეს შეკითხვა აბსოლუტურად ყველაფერთანაც დაებადება, მეც მეძებადება ეს შეკითხვა. მაგალითად, ერთ-ერთი პრობლემა ის იყო, რომ საწარმოებს 98 წლამდე, 95-16-მდე ედო რაღაც გაუკვეველი გადაღები, ედო საგადასახადო გირამება იპოთეკები, რომლის მოხსნის დამადასტურებელი დოკუმენტები საჯარო რეჟში არ ინახებოდა. მოგესალმებით, ყადაღის უცნაურებულება საბჭოთა პერიოდში ყადაღა არ გრძელავდა გასვისებას. უბრალოდ რეგისტრაციას არ გრძელავდა, გრძელავდა გასვისებას. მე არ ვიცი რას ნიშნავს კარგად, პირდაპირ ეწერა რომ რეესტრს ეს ხელს არ უშლის. ამიტომ ვიბარავდება რომ ხელშეკრულება იყო დადებული რეესტრს უნდა დაერეგისტრებინა. ხელშეკრულება იყო დადებული რეესტრს არეგისტრირებ და შესაბამისად ყადაღა ედო სულ სხვა პირს არა იმას ვისაც დაედო. ანუ ადაღის თავარი ძირითადი არსი ის რომ არ მოხდეს ხონების გასვისება რათა შემდგომ არ გააძნელდეს აღსრულება სასამართლო პროცესში შემდეგ იყო დაკარგული, იმიტომ რომ ხონება უკვე ისედაც იყო გასვისებული. ადაღის დადების ერთი უცნაური მაგალითი იყო დაწყებული საბჭოთა კავშირიდან, ადაღა ედებოდა ავტომატურად როგორც კი ხონებას დაედებოდა გირავნობა. შეცდომას არ უშვებ, გირავნობა იყო მაშინ უძრავ ხონებასთან დაკავშირებით, არ იყო იპოთეკა და ავტომატურად ედებოდა ადაღა. ამის დამადასტურებელი დოკუმენტაციაც აქვს ამოდგენილი და ესეც შეგვიძლია ვნახოთ შემდგომ სლაიდზე. ამიტომ ეს ადაღები და გირავნობები ჟარგონი რომ გამოგვიყენოთ, უპრაგმატო იყო მიოფანტული საჯარო რეესტრში. ხელს უშლიდა ყველაფერს. პირველ რიგში ხელს უშლიდა ადამიანს მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. მას სჭირდებოდა ამ შემთხვევაში დახმარება ზედლობის, რომელიც ხშირად არ იყო უანგარო, რომ მიდი, აბა გაბედი და ეს რაღაცა ქენი. ამიტომ ამის გამოსავალი იყო ერთადერთი არავის არ მოგდა ინფორმაცია ეს გირავნობები კიდე ძალაში იყო თუ არ იყო, ან ადამიანები მოხსნილი იყო თუ არ იყო.
ელემენტარულად სასამართლოს არქივების დიდი ნაწილი არის განადგურებული, ჩვენ ვიცით ეს ამბავი, სასამართლოში ბერჟია დამჭირდება დოკუმენტები ყოია, ზუსტად იგივე მდგომარეობა არსებობდა საგადასახადოში სამთო კანონმდებლობამ თქვა ესეთი რაღაცა. თუ 98 წლამდე არის აღრიცხული გირამდობა გადაღა ავტომატურად ყველა ისნება. თუ 98-ის შემდეგ არის, მაგრამ არეგისტრებულ ორგანოში ესეთი დოკუმენტი არ ინახება, ის უგზავნის დოკუმენტაციას და გადაღის და გირამობის დამდებ ორგანოებს და თხოვს აღადგინონ ინფორმაცია თუ აქვთ რაიმე უფლების დამკვირვებელი დოკუმენტი. თუ ერთი თვის ვადაში ან პასუხი არ მოვიდო და ან მოვიდო და ცუდი პასუხი, ანუ არ გვაქვს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ცხადდებოდა ძალა და გარგულად. იქ იყო დისკუსიები ზოგადად, ვის უნდა გამოცხადებია ძალა და გარგულად საჯარო რეესტრს თუ საგადასახადო ორგანოს. ძალიან სერიოზული ამბავი მიდიოდა ამ თემაზე, უბრალოდ მე მგონია რომ მარტივად იყო ამ შემთხვევაში საქმე და დღეს უფრო მარტივად გადაწყდა საკითხი, არავის გამოცხადებელი არ არის, ეს საერთოდ არ უნდა გამოიცეს ამაზე ადმინისტრაციული აქტი. ის გააუქმა კანონმა და არა ადმინისტრაციულმა აქტმა და ამიტომ უბრალოდ ქმედებას ნახავთ საქმე ბაზიდან ინფორმაციის ამოღებას. სხვა რამე აქ არ უნდა ყოფილიყო. ეს სხვა პრობლემებიც ალბათ იქნებოდა, მე ნაწილს კიდევ ეხები შემდგომში. შეგიძლიათ დაკავშირებით როგორ როგორთან დაკავშირებით? წილებთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ ესე, მადლობა რომ შემახსენეთ. წილებთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ ესე, რომ კანონში შევიდა ცვლილება, მე წარმოთქვით ახლა კანონში რომ დაეყოდნოს მარეგისტრებელი ორგანო დირექტორის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას. ანუ დირექტორმა უნდა აიღოს ამაზე პასუხისგებლობა. ერთი დირექტორი და მეორე ასევე იყო მოგესალმებით გარკვეულ პერიოდში იყო ხო რეგისტრატორი, კერძო რეგისტრატორი. ამ შემთხვევაში ჩვენ დავავალეთ კერძო რეგისტრატორებს არის მოწოდება ინფორმაციის, კერძო რეგისტრატორის პასუხისგებლობა იყო ერთ შემთხვევაში ეს ყველაფერი და მეორე შემთხვევაში იყო დირექტორის პასუხისგებლობა, მოგესალმებით ზოგჯერ დირექტორიც კი იყო კერძო რეგისტრატორი. მიწასთან დაკავშირებით თუ არ შეესაბამებოდა და მიღებულმა ეს მეორე საკითხი უბრალოდ ინდივიდუალურ სამართლებრივი აქტების მეშვეობით არსებული მდგომარეობის გამოსწორება. სამართალზე ანუ თვითონ კანონზე უფრო მნიშვნელოვანი აქ ამ შემთხვევაში ხო ინდივიდუალური სამართლებრივი აქტების მოქმედება. პირველი ჩვენ ცალსახადო თქვით ერთი რაღაცა რომ რომელიც ხშირ შემთხვევაში სხვადასხვაში დაიღვა, იმიტომ რომ იმდენად ის იყო რომ ძალიან გაჭირდა თემის რეგულირება. როდესაც არსებობდა კეთილსინდისიერი შემცენი, ან არსებობდა პირი, რომელსაც ჰქონდა კანონიერი ნდობა ყველაფერთან დაკავშირებით, მოგიხსენებათ, კანონიერი ნდობა არ ნიშნავს მარტო გასხვისებას, კანონიერი ნდობა ნიშნავს იპოთეკის დატვირთვასაც ზუსტად იგივე წარმატებით და უფრო ფართო გაგებით რომ წავიდეთ, კანონიერი ნდობა ნიშნავს იმასაც, რომ მე ქონდა მიწის ნაკვეთი და ზედ სახლი ავაშენე ელემენტარულად, იმიტომ რომ ვედოგოდი რომ ეს წოლი იყო და ამიტომ დავიცავი ყველა პროცედურა. ხშირ შემთხვევაში ამ სახლზე ნებართვაც არ ამიღია, ან არ ჭირდებოდა უბრალოდ არ ამიღია, მაგრამ მაინც კანონიერი ნდობა არსებობს, იმიტომ რომ მე სხვა შემთხვევაში ამ ხარჯებს არ გავიღებდი ელემენტარულად. ამიტომ ინდივიდუალური სამართლებრივი აქტებმა დიდი როლი ითამაშა ამ ყველაფერში. თავდაპირველ ეტაპზე დაგვჭირდა სააგენტოს თავმჯდომარის ბრძანება მითითებების სახით, რომ რეგისტრატორებს ქონოდათ სამართლებრივი გარანტია, რომ ინდივიდუალური სამართლებრივი აქტები მიიღოთ სწორად. ეს მითითებები არ იყო უნაკლო, მაგრამ ეს მითითებები იყო ეფექტური. ამიტომ ამ ეტაპზე იყო რაღაცა ეტაპი ამისი, როდესაც ამ მითითებებით საკმაოდ აქტიურად მიდიოდა, მე შეიძლება ბევრი საკითხი ჩამოგვითვალოთ მსგავსი, როდესაც მითითებები დარეგულირდა საკითხი. მაგალითისთვის გეტყვით რამდენიმეს, იყო ის, რომ ტექნიკური ინვენტარიზაციის არქივში იყო აღრიცხული მიწის ნაკვეთის ფართი, რომელიც იყო დაუშვათ სამკუთხედის ფორმით, პირობითად რომ ვთქვათ. და ჩვენთან მოვიდა რაღაცა ოთხკუთხედის ფორმით. აბსოლუტურად შეცვლილი კონფიგურაციით, აი იმდენად რომ აზომის ბრალი არ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ჯერ მითითებით, ხოლო შემდგომ ინსტრუქციით განსაზღვრეთ ის, რომ ასეთ დროს უნდა დავეყრდნოთ წარმოდგენილ აზომით ნახას და არ უნდა ვიკვლიოთ მისი კონფიგურაცია. ეს ჩემი აზრით იყო გამანდარღვევა, პირდაპირ თუ გავიგებთ ამას, იმიტომ რომ მე ზუსტი ინფორმაცია მაქვს ამის შესახებ, ტექნიკურში არ შეიძლება ის იყოს იმდენად უზუსტო, რომ მე მაგალითად ამასთან დაკავშირებით საერთოდ არაფერი რეაგირება არ გავაკეთო, მაგრამ სხვა გზა აქ არ არსებობდა მაშინ ჩათვალეთ, რომ რეალური მდგომარეობა იყო შეცვლილი, იმიტომ რომ ადამიანებს უკვე სხვანაირად ჰქონდათ მეზობელთან შეთანხმები, თუნდაც ეს საზღვრები გადაადგილებული. ასევე მეორე მაგალითს გეტყვით, როდესაც მიწის ფართი იყო მითითებული სიტყვაზე 700 კვადრატული მეტრი, ამან რო შემოღობა გამოვიდა 707 კვადრატული მეტრი და ამ ადამიანს ექმნებოდა ამის რეგისტრაციის პრობლემა. ამ შემთხვევაში მართალია ძალიან დიდი რისკი აღარ გავიღეთ, მაგრამ თვით რო გარკვეული პროცენტული მაჩვენებელი თუ ეს არის გვაძლევს სწავლას, ამ შემთხვევაში თვალი უნდა დავხუჭოთ და ეს უნდა მოხდეს ამის რეგისტრაცია. ასეთი ბევრი მაგალითი ამ ხანაგურებთან დაკავშირებით მე ცალკე მინდა ვისაუბრო უბრალოდ და მაშინაც ვიტყვი თუ რამხელა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. წილთან დაკავშირებით თუ შეიძლება ძალიან შევეხეთ,
რაც კანონში არის დანაწესი მე ჩემი აზრი არა არასდროს მიმაჩნია, მაგრამ არის ეს პრაქტიკა, მე ხშირად მინახავს ხარვეზები ზუსტად აი ამ წელთან დაკავშირებით, როდესაც ეთხოვენ დოკუმენტაციას, რომელთაც წილები არის გადანაწილებული პარტნიორთა შორის უკვე სხვანაირად. კი, ესეთი არსებობდა, ხშირად ხარვეზები მე მინახ. კი ბატონო, გეტყვით ამ შემთხვევასაც, ეს არის ის შემთხვევები, როდესაც მოწოდებულია ეს ინფორმაცია დირექტორის მიერ იმ დროს, როცა მას ამის უფლებამოსილება არ გააჩნდა. შესაბამისად, ან იმ კანონის იმ რეგულირებ ნორმატიული დროში არჩდებოდა, უფრო ადრინდელი იყო და შესაბამისად ვერ გავამყაროთ პრობლემის შემთხვევაში ამას. მე რა კარგად არ ვარ დარწმუნებული, რომ საერთოდ ეს ნებისმიერ დავის შემთხვევაში მყარი იყოს როდესმე, მაგრამ თუნდაც ფორმალური საფუძველი მაინც უნდა კონდეს ამ დროს. და ასევე, როდესაც გვაქვს ასევე ინფორმაცია სამსახურში, მეორე კი დირექტორმა ის მოწერა, მაგრამ დოკუმენტი ინახება, რომელიც ადასტურებს, რომ წილი აღარ არის ამ ფორმით, ცოტა სხვა ფორმით არსებობს. ეს ის შემთხვევებია. მე არ გამორიცხავ კერძო შეცდომის შემთხვევასაც, ახლა ბუნებრივია აბსოლუტურად გამორიცხვა არაფერს არ შემიძლია, მაგრამ თემატურად ვიცი, რომ ასე დროს ხდება ესეთი ამბავის განხორციელება. საერთოდ მგონია, რომ ძალიან საერთის ყოველს გადაწყვეტილება და ცოტა უფრო ფრთხილები უნდა ვიყოთ მან, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ეთქონებას ახებოდეს საუბარი. ასევე არის შემთხვევები სხვათაშორის, როდესაც მე თვითონ ვიცი მითითება, როდესაც არის საკმაოდ თავდაღიარებული ფაქტი და მე ვიცი ტელევიზორიდან გამიგია მაგალითად ვის რა ეკუთვნის კონკრეტულ კომპანიაში და ყოფილა ესეთი შემთხვევებიც, ერთი თუ ორი შემთხვევა ჰქონდა ესეთი, უბრალოდ ვიცოდი და დირექტორი სხვა რაღაცას წერდა, ჰქონდა ინფორმაცია და ეს ინფორმაცია შემდგომ აღმოჩნდა სადაუბნებრივია. აი პირველ პრობლემაზე როგორ მოსავალი მეცობოდი. ვიცი საკუთებთან დაკავშირებით, მაგასაც ზუსტად გადავსაუბრებ, როგორ ჩასვეს დავასრულე ბოლომდე. პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ როდესაც გასვისებული იყო, მაგას არ შევეხეთ, ან შევეხეთ ძალიან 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 იშვიათ შემთხვევაში, როდესაც უბრალოდ სხვა გამოსავალი არ არსებობდა, როდესაც აზიანებდა სხვა პირების საკუთრებას, რომელსაც ასევე მიგდებოდა, რომ ზუსტად იქ იყო ეს კაცი და ისიც ასევე კეთილსინდისიერი იყო, დანარჩენ შემთხვევაში ვეცადეთ დაგვეტოვებინა ძალაში, ასევე მოქალაქეს მივეცით შანსი. წარმოედგინა სრულყოფილი დოკუმენტი. იქნებ ქონდა. იმიტომ რომ ისე არც ერთი არ გაგვიქრობია, თუნდაც სრულყოფილი დოკუმენტი თუ გააჩნია. არა, მიწაზე მაგასთან დაკავშირებით მე უძინათაც ვისაუბრე, იყო აღიარების სხვადასხვა კანონმდებლობა, თუ შენობაზე არსებობდა საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი, აღიარების კანონით ყველა მათგანის რეგისტრაცია მოხდა. არც ერთი შემთხვევა, როდესაც შენობაზე საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი არ მოხდა, მაგალითად. აი, დაუშვათ, ეს რეგისტრირებული თუ არა, ტექნიკურად ამიროლება შეიძლება ვერ დაარეგისტრირდება. კი ბატონო, კარგი შემიქვა, მადლობთ. თუ კი ეს არ იქნა კომიტეტის პატრონის საკუთრება, არ უნდა დაემიდა. მესმის. დიდი მადლობა, კარგი შემიქვა ნამდვილად. მე ამ შემთხვევაზე გეტყვით თავიდანაც ვთქვი, რომ ტექნიკურ რაშიც გამოდგება ერთ რაღაცაში, შეიძლება გამოვიგანოთ მეთქი, გამოგვადგება ერთ რაღაცაში. ნახოთ რამე განსხვავებული დოკუმენტი ხო არ არსებობს იმ კონკრეტულ ქონებაზე, რომელზედაც კაცი ითხოვს რეგისტრაციას. ამისთვის არსებობს ესეთი დოკუმენტი, რომელსაც გასცემს ტექნიკურო ცნობა და ხასიათება. ცნობა და ხასიათება ჟარი მითითებული. ის ყველა გარემოება, რაც კონკრეტულ უძრავ ქონებაზე ხდება. თუ ცნობა და ხასიათება და წარმოდგენილი უფლების დამადასტურებელი დოკუმენტაცია ერთმანეთს ეწინააღმდეგება, რეგისტრაცია არ ხორციელდება. ხოლო თუ ერთმანეთს შეესაბამება, ადა გარკვეულ შემთხვევაში საერთოდ არ არსებობს უფლების დამდგენი დოკუმენტი, მაგრამ ტექნიკურში არის აღრიცხული, მაგალითად 94 წლამდე, პირდაპირ ექვემდებარება საკუთრების უფლების რეგისტრაციას. ხო, 94 წლამდე უფრო ადრე უნდა. ანუ ამ შემთხვევაში დაუშვით ეს, რომ თუ თქვენ ფაქტობრივად ფლობთ, მე მგონია ერთი ესეთი შემთხვევა, მაგალითად სანამ ამცულებას მივიღებთ ჩვენ კანონში, ერთი მოქალაქე მომიდა ჩემამდე და მეუბნება, რომ რატომ არ მეგისლეთ, არაფერი არ აქვს უკანონო, აქვს აშკარად და მაგდროს კანონდებლობა არ არსებობს და ადამიანმა მითხრა, რომ იცი შვილო, მე ხუთი მკვდარი გამოასახლე ამ სახლიდანო. და თქვენ რატო არ მინეგისტრებთო? აი მაშინ მივხვდი, რომ რაღაც მომდა შეგეცვალა. რომ არ შეიძლებოდა ესე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს არ ქონდა არაფერი დოკუმენტი უფლების დამდგენის, აი ზუსტად ის ხალხი, სადაც ვინც ხუთი თაობა იცხოვრა მაგ იმაში, რა ქვია, შენობაში, უნდა მომხდარიყო მაგ ინქონებაზე სახელმწიფოს უნდა ეთქვა უარი. ნებისმიერ კანონზე აგერებაც და გამოცხადება სხვა არაფერია, თუ არა პრივატიზაცია, ოღონდ უსასყიდლოა ნაკლებად ფასიანი პრივატიზაცია გამარტივებული წესით, სადაც სახელმწიფო უარს ამბობს თავის ქონებაზე, რომელიც ასე მართლა ეკუთვნის. ხო, მაგრამ აი რამდენ ტექნიკურში რეგისტრირებული საჯარო ეცემა, ანუ ეცემა დაუშვებია, არის ასეთი და ტექნიკური გამოსვლა თვითონ და ჯერაქ ეცოდება. საკუთრება პრივატიზებული, მიყიდული და რომელიც განთავსებულია წერილებში, ტექნიკა და სხვა პარამეტრების საკრესე. ტექნოლოგი დაეკრიფტირდება ზუსტად ასე. ხოლმე შესაძლებელია ეს ოპერაციები. მიწის კანონი მაშინ არის. ამიტომ მე მოხდა იქ რაღაცა რაღაცები მიწა მარტო.
ქონება არ დაუშვა, ქონება არ არჩა სიტუაციაში რეალიზირები და მარტო სახლია, სადაც ეს ხო. და მე ბოლო ამ ხალხმა გადაწყვიტეს, რომ მოე მარტო და ეს ეფექტი ათასის ვისაც საეკონომიკო როგორც ეს ფონდა მარტო და სახლია, იქ პერმანენტ ხოვს. და რეგისტრაციაში უკეთეს ვარ, რომ ამას უკვეში. სპეციალური უფლება არის დისტრიბუტორი. რაგი დაგიწერა. და ვიღაცამ აუქციონზე მიწაუკე ეკაცელია, რომ შენობა ნაგებობები იქნა. დაურეგისტრირებია ჯერმისა, ახლა საჯარო და ვითხოვ და შუბა ჯერ არ გაძლევენ. მე რაღაც შეიძლება, რომელსაც არ შეხვდა საჯარო და ჯერმი და უკვე რაღაცამდე იდიოდერებს ვიცა. მაგრამ შენობა ნაგებობებიცო. მაგრამ უნიტე ძიმა აუქციონზე, სადაც მარტო მიწაიქნა. მასპეს ბუნებრივი არასწორია აშკარად ახლა ჩვენ უნდა ვეძიოთ პრობლემას სად შეიძლება იყოს ის საფუძველზე გაიჭიდა მაგალითად ანუ უნდა ვნახოთ რატო გაიჭიდეს ეს მიწა მიწა არ იყო რეგისტრირებული საერთოდ რატომ არ იყო რეგისტრირებული შენობა პრობლემას იქ თავდადი თქვენ მივდივართ რომ შენობა ნაგებობა თავის დროზე არ უნდა გაიჭიდულიყო მიწის გარეშე იმიტომ რომ ახლა ნახეთ თუ ამზობელმა არ დაიტანა შენობა ნაგებობა თავსებულიო რომ იყიდეს ასევე ხო ხო, ამ ასაცებულია მე დაახასიათებელია ამდენ ვიცის ნაკლებად. ხო, მესმის. მაგრამ მე რა მაინტერესებს, ბატონო, რამიდან კითხოთ განსაკუთრებულად, აი საჯარო დღეს, როდესაც იძლება და კვადრე საქართველოს აიგესებს საერთო ინსტიტუტები, ვისაც არ არის უფლება არ არის, ინსტიტუტები, ხო? ეს ნიუნს მონაცემს აიგებს, ამან ესე მოხუცი ხალხია და ვეღარ საჯარო დღესში ვერ დაარეგისტრირო ან დავადასტურებით გარემოებას თუ ტექ ბიუროს შეიძლება გამოიკვლია გარემოება. მოდი ეს დაშვება გავაკეთოთ ერთი. ახადეთ 300 ხო მარტო. შეიძლება დაედგინა იმ მონაცემებით რაც ამ კაცს მოაწოდეს. შეიძლება თუ არა იდენტიფიკაცია მოეხდინა მარსთან იყო თუ არა ეს ხონება რეგისტრირებული. ამის იდენტიფიკაცია თუ შეიძლება მოეხდინა და გეთქვით რატო ამბობ ამას. ტექ ბიუროში იყო ხელი თაზობილი ნახაზი ვიღაც სახაზავით თაზობავდა. ტექნოლოგიაში ახალი ამბავი იქნება ქალბატონო, იმიტომ რომ ტექნოლოგია კაი ხანია გავაკეთე. რომ შეიძლება რომ შეიძლება, ბატონო, აფხოთ ეს ნაკიდი ასე. 10 წელი რა, ეს დოკუმენტი შეიძლება ნაკიდი. მესმის. კითხვა ხო არის თქვენი? კითხვა ხო არის თქვენი, რომ ტექნოლოგიაში უნდა გადამორჩებია თუ არა? მე ამ კითხვაზე პასუხობ კი. როგორ გეუბნებით ერთი დაშვა მომეცეთ მარტო მეთქი. ტექნოლოგიაში შემეძლო თუ არა ტექნიკურად გადამორჩებინა, რაც წარმოვიდგინეს ის და რაც იქ მაქვს აღწული ერთი და იგივე არის თუ არა? რატო კითხულობ ამას? ოთ ტექნიკურო 2000 წლამდე გავხდა 2000 წლამდე გურიაში და დაწუნებული ვარ ინტერნეტის საფარსებობდა სხვა ტექნოლოგიებზე რომ არაფერი არ ვილაპარაკო. აჰა, იცი რა, ეს გადამოწმება ხდება იმ რაკვირა ტექნოლოგიების საფუძველზე რომელიც შემოვიდა საქართველოს 2007 წლის მერე. მანამდე რატო არ შემოვიდა რა გითხრათ ახლა მე ძალიან მინდა რომ ჩვენ ადამიანური ქვეყანა ვიყოთ და ბიუტული ენერგია გქონდეს. ან კოსმოსის დაფრინავით, მაგრამ არ ვართ ესეთი ქვეყანა. არც მაშინ არ ვიყავით ესეთი ქვეყანა, რომელსაც საზოგადოების ნახაზი კეთება შეეძლო. ამიტომ ეს პრობლემა არსებობს. ამაზე დიდი პრობლემები არსებობს სხვაგან. გურიაში ერთი ყოფილი და ცხეთაში და თბილისში არის მილიონი. იმიტომ რომ ეს თემა პრობლემულია, მე არ მიძახი ამას რომ იცი რა პრობლემა საერთოდ. ჩვენ ვეძებოთ ვისთან არის ეს პრობლემა. ახლა მეორე საკითხია რომ თუ ეს დაგიდა დღეს მაგალითად. დღეს შეიძლება მოხდეს. ვინც გაკიდა აუქციონზე? სოკადა იმან უნდა დაიწყოს ამ საკითხის მოგვარება ცოტა სხვანაირად უკვე იმიტომ რომ თუ იმ კაცს შეცხორობს იქ ამართლა და გაუკიდეს ეს რაღაცა ხო ჩემი აზრით არა მარტო გარემოების გამოკვლევა აუქციონზე გატანის დროს არ ნიშნავს მარტო საჯარებში გებენას და ცნობის აღებას იმიტომ ჩვენ დღესაც ვთქვით და წარიმინდა ხო არ ვიცი მაგრამ ჩემი აზრით ეკონომიკის სამსახურში ვინც იქნება შეიძლება სხვა იყოს მე არ ვიცი კონკრეტულ თანამშრომელი კიდე სხვა ხავ ვიღაცა ხარაკეთებს ამას ის თანამშრომლობა სანამ გაკიდის მამი უნდა ნახოს კიდე რას კიდის არა მარტო ის რომ რეისტრიან ინფორმაცია მოიღოს აი აქეთ კიდე უნდა წავიდეთ და არა იმის კიდე რომ ჩვენ ახლა ტექნოლოგიის რეკომენდაცია მოვაკეთოთ უბრალოდ მასე უნდა ყოფილიყო და ასე რამე გააცოცხლებს მაგრამ უნდა დავიწყოთ სხვანაირად ანუ რა თქმა უნდა კიდე რაღაცას ამ შემთხვევაში ვაბა ნახოთ რას ვიდეო კიდე ეს ჩემი მოგონილი არ არის მართლა იმიტომ რომ მაგალითად საფრანგეთის სამართალში არის ესეთი პრინციპი რომ ქონება გადაცემულად ითვლება როცა ქონების მშრალო გადაცემა ხდება. უძრავ ქონებაზეა საუბარი, მოძრავზე არ არის. უძრავ ქონების გადაცემიდან ითვლება ქონება გასაცემულად. ეს პრინციპი შეიძლება ოფიციალურად და ყველგან ვერა, მაგრამ რაღაც საკითხებში ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში პრივატიზაციის დროს კარგი იქნება. ჩვენ ამას თუ კი საჯარო რეესტრი
ყველა დოკუმენტს უნიშნული და არ მიმართო და კონკრეტულ თანაშემოზე შეიძლება გადადეს შეიძლება გადახდება. როდესაც ნახეთ ნახოთ საფუძეს საკადასტრო კოდები რომ აქვს მიიღებული. ხო. აი ხარ ძალიან დიდი შეცდომები კონკრეტულ ამ საკითხში. არ უნდათ რომ ერთი მისის გარკვეული რომელზე დაყო რაღაცა კონკრეტულ და ერთი საკადასტრო კოდის კოდი ნაკვეთი და სხვა. დაყო ნაწილებად. აქ არის კოდები, რომ მისის გარკვეული მესი სახ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მართლაც შეგეძლოთ თემას ეს ძალიან ძვირი არის ოკეი არა მაგრამ სახელმწიფო სწორად გაკიდა მე იმას საჯარო რეესტრმა და არეგისტრირება არასწორა ისეო არ გაუკრიდა მას ეს ხორება შეიძლება რაღაცა გაკიდა სხვა და მე შესწორებაში იტანა საჯარო რეესტრმა რაღაცა დაგვაწოდა ისევ მიგოთ კონკრეტული თემის ანშილოამდე ბატონჩემო და ისევ იგივე დავამდე და მე გაგეცით პასუხი რა შეიძლება იყოს ამ დროს შესაძლებელია კიდე დავამატებ ერთს რომ თუ შენობა ნაგებობის გარეშე იყო წარდგენილი აზობის ნახაზ და იქ არსებობდა შენობა ნაგებობა აზობელის პასუხი სისხლის სამართლებრივი პასუხი თემაც იყოს ანუ ეს ახლა ადვოკატები ხარ და თქვენ დაალოგო თქვენი სასახლო მოთხოვნა როგორ შეიძლება წავიდეს თემა არ გამომწალო რომ ეს იყოს ამაშავე თუ ეს გინდა ჩემგან გაიგოთ რა სხვა არის კარგით, აი ზუსტად იმ საკითხს ვეხებით ახლა, რასაც თქვენ საუბრობთ, რაც არისო და რაც ახლა უნდა იყოს და არის კიდეც. ეს არის ელექტრონული წარმოება. ელექტრონული წარმოება არის საბჭოთა მანქანიდან ინტერნეტამდე. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ტექნოლოგია და საჯარო რეესტრამდე ეპოქა. და გეტყვით ზუსტად იმას, თუ რატო ვერ გადავამოწმებდით ინფორმაციას, რაც თქვენ კონკრეტული მაგალითი მოგვიყანეთ ახლა. რა ხდება ამ პერიოდში? არსებობს მოქალაქე, რომელსაც საჯარო რეესტრში მოაქვს აი რაღაცა ტიპის დოკუმენტი. საჯარო რეესტრში ამის განხილვა არ მიდის არსად, არც ინტერნეტში, არც არსად. იგი მიდის მარტო 3-4 კაცის ის ერთად და ერთმანეთს აჩვენებენ ამ სურათს და თათბირობს ეს ხალხი. სხვა ინფოს საშუალება რეესტრს არ აქვს, იმიტომ რომ ტექნიკა არ არსებობს ქვეყანაში, რეესტრში კი არა, ქვეყანაც არ არსებობს. ეს საქმე გადის ამ მოსაუბრე ხალხს შორის და მიდის ისევ მოქალაქესთან, რომელიც როგორც მაშინ მოერბინა, ისევ დაბის ახლაც. ანუ ეს თემა არსებობს ჩვენ ვიდა თუ არ ვიდა ეს რეალობა გვაქვს ახლა წასულის გამოსწორების ამბავი დღეს მე მგონი აქ არ აგვაქვს ჩვენ და ესეთი თემა რა შეეხება დღევანდელ მდგომარეობას როდესაც ელექტრონული წარმოების პრივილეგია არ არის მე ახლა სერიოზულად არ ვსაუბრობ ელექტრონული წარმოების პრივილეგიებზე ყველა თქვენთანგან ესეთი და გამოგვა დემაგოგიური საუბარი ელემენტარულად უბრალოდ მე ვიცი ერთი რაღაცა რომ ელექტრონული წარმოების დასაწყისი ზოგადად როგორ ხდება ეს შეიძლება მოგვიყვეთ ამის პერიპეტიები უბრალოდ სლაიდს ჩავამთავრებთ არის მოქალაქე რომელიც დგას კომპიუტერთან და აქედან აგზავნის გარკვეული ტიპის დოკუმენტებს. ყველა ტიპის დოკუმენტი მე შორს ვარ იმას რისგან რომ ინტერნეტიდან იგზავნება. ვოცნებ უფრო ეს პერიოდი დადგეს როდესმე და დაწმებული ვარ დადგება. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ჯერ ელექტრონული ხელმოწერის საკითხი არ გვაქვს სწორად მოგვარებული, ამიტომ მე მგონია რომ ჯერ ცოტა ადრეა ჩვენთვის სრულად ამაზე გადასვლა. მაგრამ ის კანონი არის, მაგრამ არ არის ინდონეზე კანონის მოთხოვნები შესრულებული, მაგალითად კანონი ამბობს იმ ორგანიზაციის არსებობის შესახებ, რომელიც აიღებს პასუხისგებლობას ამ ინფორმაციის სიზუსტეზე, რომ ვიღაც არ გატეხავს ჩემს ხელმოწერას და სხვა რაღაცა ტრანზაქციები არ გაფორციელებს. ხო, ამიტომ სავალდებულო არ არის და ვერც გავაკეთებ. ესეთი ორგანიზაცია რო არსებობდეს, პირველი პირდებით რო საჯარო რეესტრი გადავალთ ამაზე, რომ ნებისმიერი სარეგისტრაციო დოკუმენტაცია შემოვიდეს ელექტრონულად. მაგრამ გარკვეული ტიპის დოკუმენტაცია შემოდის, ეს მიდის მხოლოდ ინტერნეტის გავლით და შემდეგ ისევ იმ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი ზუსტად იქიდან საიდანაც შეიძლება ეს ინფორმაცია ინფორმაციას მიიღებს. ეს გვინდა რომ განახორციელოთ ყველაზე, როდესაც იქნება ელექტრონული ხელმოწერის ამბავი, ამ შემთხვევაში სარეგისტრაციო განცხადებებით, მე მქონდა სხვათაშორის იდეაც, რომ ერთი პერიოდი რომ მეილზე მოწერეთ ინფორმაცია, მაგალითად რაც კონკრეტულ კონსულტაციასთან დაკავშირებით, ყოფილიყო ოფიციალური წერილობითი დოკუმენტი და ადამიანს ეპასუხათ მეილზე ერთმანეთს. უბრალოდ თუ ამას მიიღებდა შემდეგ ის ორგანიზაცია, რომელიც ამისთვის იქნებოდა მზად, მაგალითად სასამართლოში თუ იქნებოდა მტკიცებულების ძალა. ეს პრაქტიკა ჩვენი არ არის, ეს არსებობს მე მინახავს შვედეთში ეს ამბავი, როდესაც განცხადება შემოვიდა ჩვენთან და რო კითხულობდი მაჩვენე განცხადება, აგერ ბატონობდა გამართეს აუთლუკი. და ეს იყო ძალიან სწორი რაღაცა, იმიტომ რომ შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ამ პროცედურების გარეშე ბატონოს, ხალბატონოს და რაღაცების გარეშე მარტივად მოაგვაროს საკითხი. ამას ექნებოდა საჯარო რეესტრის ბლანკი, ქვემოდან ამ მეილს შაბლონური ფორმა. შესაძლებელი იქნებოდა ეს, თუ მოინდომებდა ინტერნეტის პროვაიდერები აქვს გადამოწმება, ეს ნამდვილად ამის საბაბთან არის რა გაგზავნილი და ამ კომპიუტერიდან, რომელიც ამ აუთლუკიდან გაგზავნილი ინფორმაცია იქნებოდა ოფიციალური. თუმცა ჯერჯერობით ეს ვერ მოხერხდა, თუმცა მოხერხდა ის, რომ საჯარო რეესტრის
საიტიდან ამობეჭდილი ინფორმაცია არის ოფიციალური ამ შემთხვევაში, როგორც ბიზნესისთვის, ასევე კერძო სუბიექტებისთვის. და ჩვენ გადავაჭარბეთ უკვე დროს ლექციისთვის გამოყოფილს. კი ბატონო, უბრალოდ 2 საათზე აქვს სხვა ლექცია იწყება და ლანჩი არის ახლა. თუ გინდათ დარჩით და ისაუბრეთ, მე მგონი. აი ძა ჩვენ მოვწით ახლა 2 საათი ხოლმე გავიდა? კი. აუ ახლა სლაიდი ნორმალიზაციაში. 2 საათი უბრალოდ როიწოდეთ აქ ლექცია, ანუ ლანჩს ვეღარ მოასწრებთ და თქვენ თვითონ გააკეთეთ არჩევანი. როგორც ირჩევია, ისე მოიწოდეთ. მოდი ჩქარა გამიდე რა მესლაიც და ერთი თხოვნა მანამდე რაც საჭაფოა მანქანა არის ისეთ ადგილზე დაყენებული რომ ვეღარ მოძრაობენ აქ მანქანები და გაიჭედა მოძრაობა GCH555 არ ვიცი ვისი მანქანაა მაგრამ თუ აქ ხდომთაგან რომელიმესი თხოვთ გაიყვანეთ მოდით სტრაფ წეცდები გავიარო რომ ერთი 10 წუთის განმავლობაში უკვე შეგვიძლია წახვიდეთ მოდი რაღაც სლაიდი გავიარო თქვენ ისე ხო მეწარმეთა ჩამოშვიდეთ სლაიდებს ხო ეს არის კოდიფიკაციის სისტემა რომელიც განხორციელდა მეწარმეთა კანონში განხორციელებული ცვლილებები დაიწყო 2006 წელს ხალხთა ნათი აქ არის ბარემ და მადლობა თქვათ ამ ცვლილებების განხორციელების გამო და რა ძირითადი პრინციპული თემა რა იყო ამ ცვლილებების პრინციპული თემა ის იყო რომ სამართლებრივი ფორმები დარჩა ისე, მაგრამ ორგანიზაციული მოწესრიგება ამოვარდა კანონის რეგულირების თემიდან. მაგალითად, თუ საჭირო იყო შეფასოში ქონოდა ჩვენ რაღაცა ორგანიზაციები, რომელიც მე ჩამოთვალე, რაღაცა სხვადასხვა სუბიექტები, გამგეობა, სამეთვალყურეო საბჭო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს სუბიექტები ყველა არ გახდა სავალდებულო და პარტნიორებს შეეძლო თვითონ განესაზღვრათ თუ როგორ მართავდნენ თავის საწარმოს. ეს იყო და ძირითადი ცვლების აღცვლების მიზანი. სხვა ბევრი რაღაცაც იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად წესდებაც ამოვარდა, ამოვარდა ეს სამეურნეო წყლის ბალანსები და რაღაცეები, დირექტორის ხელმოწერები და ასე. ძალიან ბევრი ისეთი დოკუმენტი, რომელიც არ ჭირდებოდა რეალურად საწარმოს რეგისტრაციაზე. იცით რა, ცოტა ისე არ ყოდი, მე მგონია რომ დირექტორის ფება გაიზარდა თავდაპირველ ეტაპზე. თუ არ შეცვლეს? ხო, რა თქმა უნდა, ბერა. ანუ თვითონ დირექტორს შეეძლო ძალიან დიდი უფლებამოსილება ჰქონდა, შეეძლო საფრთხეობა და შეეძლო დირექტორი პარტნიორი ყველაფერი ეფექტიკაცი ყოფილიყო მაგ საზარმაში. ბოლოს მიღებულია კანონი, ამ ყველაფერი კოდიფიკაციის საბოლოო ნაბიჯი იყო კანონის საჯარო რეესტრის შესახებ, სადაც დეტალურად აღწერა როგორც მეწარმეების რეგისტრაცია, ასევე უძრავი ქონების რეგისტრაციის პროცედურა და ადამიანებს რო სხვა კანონში არ დაჯერებოდათ ამ ყველაფრის ძებნა, ეს ყველაფერი განსაზღვრა ერთი კანონით. სამომავლო იდეებს არ შეეხება მეწარმეობასთან დაკავშირებით. ჩვენ მიგვაჩნია რომ ოდესღაც და ამის ცვლილება გარკვეული შეტანილი გვაქვს უკვე გამამდებლობაში საწარმოს დაფუძნებისას იუდულ მისამართად საკმარის უნდა იყოს ელექტრონული მისამართის გამოყენება როგორც არის ელფოსტა ვებგვერდი და ასე შემდეგ მითითება ანუ ადამიანს თუ ითქვის რომ ჩემი იუდულ მისამართი არის ეს იქ გაგზავნილი ინფორმაცია ჩაითვალოს ოფიციალურად გადაცემულ ინფორმაციად თუ ეს კაცი არ მზაობას განაცხადებს თუ არა მაშინ მოიტანოს ოფიციალური ინფორმაცია მისამართი და ასე შემდეგ პროჩახში რა თქვა პრობლემა როცა ადამიანებს ბიზნეს ორგანიზაციას აფუძნებენ და მისამართის დაფუძნება მითითება არ უნდა, იმიტომ რომ არა აქვს და სხვა სხვა თხოვანი. არ მოიჯარეს თხოვანი, მერე და არის ერთი ამბავი. მეწარმეთა სახელ კანონში პირველ ხუთში მითითებული საქმიანობა, მათ შორის ადვოკატო, სახელმწიფო არქიტექტურული და ასე შემდეგ, უნდა იყოს სამეწარმეო საქმიანობა, მე მგონი ის უბრალოდ ჩარჩა, ხალხს ვიცი 2006 წელს ეს ცვლილებები განახორციელა. უნდა იყოს სამეწარმეო თუ ის მოგების მიზნით არის ხო, მაგრამ კანონში სამეწარმეო კანონში მეწარმეთა სახელ კანონში წერია პირველ რიგში, ხო, იქ ჩარჩა უბრალოდ ამიტომ ამბობ თუ ფულს აკეთებ, რომ ადვოკატი ხარ თუ ხელოვანი თუ რაღაცა, მე არ გულია რომ მაგალითად. ხო, ჩვენ და რეგისტრდება. დღესაც რეალურად ეგ ეგრეა, თუ ფულს აკეთებ, არ რეგისტრდება. ერთი დაგროვა რა. არაფერი, მოდი გარჩა ჩემი ფედერაცია. არ არის არავის არ გაუპროტესტებია, რომ საადვოკატო ოფისი არ შეიძლება იყოს შეფესიან საქციოს გასაგები, იმიტომ პირადი კონები თვალებ პასუხს კლიენტის მაგრამ არც ერთი კანონი არ ხუდავს ამას გეტყვით მაგაზე გეტყვით მაგასთან დაკავშირებით კიდე პასუხს ხო, ნებაყოფლობით საფუძველზე შესაძლებელია დაშვებული იქნას საწესდებო კაპიტალის რეგისტრაცია და რატომ ამბობ ამას? ეგ თითქოს ერთი შეხედვით უკანონმდებლობული ნაბიჯია, მაგრამ მე ვიძახი მხოლოდ და მხოლოდ ნებაყოფლობით საფუძველზე. მე პირადად თქონია შეხება, როცა ორი მხარე მოდის და ამბობს, თუ საწესდებო კაპიტალში იქნება ამას ხონება, როცა ჩემპიონატში ვერ გაგიდის, მაშინ დავდებ მხოლოდ და მხოლოდ ხელშეკრულებას. სხვანაირად ნამდვილად არ ვენდობი და ჩვენ ეს ვერ დავარეგისტრირებთ, თუ კანონმდებლობა ახლა ამას არ ეცნობა. ეს უნდა იყოს ჩემი აზრით ნებაყოფლობით საფუძველზე ცხადია სხვა არაფერი.
იყო, მაგრამ ცუდად იყო, ადრე ნამდვილად რომ სავადრებო იყო. უზრავქონებას არ აქვს საუბარი. ფულის რეგისტრაციაზეა საუბარი. ფული როსაც და კაპიტალი ბანკში ამას 1 მილიონი დოლარზე ჩემ გარშე ხელს ვერ მოკიდებს. უზრავქონებაზე გეთანხმება შეუძლია არის. ხო, მაგრამ დღეს არ აძლევს კანონს საშუალებას 2 დოლარად არეგულირებს, იმიტომ რომ მე ასახარ მიწერია რომ საზოგადო კაპიტალი მილიონია. ასილებელია და მაგედა რატო? მაგედა რატო? ეს არის ხო? ჩვენ სასამართლოში ადახი დადებაზე რომ ვიცი საცხოვრის ღირებულები არის. ანუ თუ ჩვენ ამას რისკს უკავშირებთ, მაშინ და თქვა რომ შეფასება და რეგისტრირდეს, ყველგან იყოს სოლიდარული და უფრო აქტიური იყოს ეს თემა. და მეორე ბანკი საერთო საზოგადოებად რო რეგისტრირდება, ბანკის წარმომადგენელი ზის. ეს ამის მუღამი ის არის, რომ ბანკმა აქციები გამოუშვას გასახიდან. და კანონში არის სვალდებულება არა აქვს და რა სხვა შემთხვევაში. შეუძლია არ გაკეთოს თავისი აქციები. თუ ამას არ გააკეთებ, მაშინ რა დავალდებულებ? ანიხაც დაავალი რომ აქცია გაიტანო. ანუ ესეთი რაღაცები უნდა გადაიხედოს და სამართლებრივი ფორმების რეგულირების საკითხი უნდა იყოს თავიდან გარკვეულწილად რეგულირებული. უზრავქონებას დაკავშირებით უნდა მოვარდეს და ასტუპნიკის თემები. მიუხედავად რავალცის ის ხო, ვადა გაგზავნა, მაგრამ ეს საკითხის მოგვარება რამდენად იქნება, არ ვიცი. მეორე, უნდა გაგზავნოს გარკვეულობა და რათა დასრულდეს საკითხებში არსებულ ნივთა საკუთრებათ აღიარების პროცესი, ვიღაცას თუნდა ამის დასრულება გარკვეული ვადა უნდა მიუთითოს და თქვა საპატიო ამ ვადის გასვლის შემთხვევაში სახელმწიფო ხდება ეს კონტროლი და მე უკვე პრივატიზაციით იყოს თუნდა. უნდა გამარტივდეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ზედმეტი ქონების განსახელმწიფოებრივი პროცესი. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ რას? მე გულისხმობ იმას, რომ ოდესაც სახელმწიფო თვითონ არის ის გარკვეულ შემთხვევაში რა ქონება აქვს. ეს ქმნის პრობლემას ვიდრე საკუთრეთა ფანაგობასთან დაკავშირებით, ოდესაც მოდის სარეგისტრაციო ქონება და საჯარო რეესტრს არ აქვს სული ინფორმაცია, ეს მართლა არის ერთობლივი საქმიანობის ბინათ საკუთრეთა ამხანაგობის საკუთრების ქონება თუ არის მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო საკუთრება. სახელმწიფომ ერთი წლის ვადაში ან ორი წლის ვადაში პირობითად უნდა აიღოს ვადა და თქვას, რომ თუ ამ პერიოდში მე ვერ მოვიძიე ჩემი ქონება, ესე იგი ჩემი არ ყოფილა და მე გავდივარ ამ ურთიერთობიდან, რაც მრავალბინდან სახლებში ჩემს საკუთრებას ეხება. მაგალითისთვის ვამოფერც. ამით ამ პრობლემას ჩვენ მოაგვარებთ. და მე მინდა რამდენიმე წუთით ერთ პატარა სლაიდზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის და შეგვიძლია ძალიან მნიშვნელოვანია და ვერც წვევას. და ეს არის სახელმწიფო სლაიდი სახელმწიფო პროგრესის სინამდე. მე მინდოდა სამ ლექციაზე ეს სათავე შემერჩია, მაგრამ მე ვიფიქრე რომ სახელმწიფოს განვითარების ყველა ეტაპისთვის ეს არ იქნებოდა მორგებული სათავე, იქნებოდა ცოტა ეპატაჟურიც და ამიტომ ეს სათავე გვერდზე გადავდე და მხოლოდ ამ მეორე ნაწილ მე სლაიდებისთვის შემოვინახე. ეს ამ შემთხვევაში ეს კაცი არის სახელმწიფო, რომელიც ყველაზე დიდი ბიზნესმენია და 90-იან წლებში ის აზიის პატარა სხვა კერძო ბიზნესებს ზემოდა. დავიწყოთ თვითკრიტიკით, ანუ საჯარო რეესტრის ამონაწერით. მითითებულია მიწის საკვეთზე ეკლარის ქვის სარგებლობა ამ შემთხვევაში, რომელიც არ უნდა იყოს მითითებული, იმიტომ რომ ეს არის საკუთრების გრაფა, უფლებაც არის სარგებლობა, რომელიც არ უნდა დარეგისტრირებულიყო და უნდა ყოფილიყო საკუთრება, თუ ეს დარეგისტრირდებოდა. მეორე ეს არის უფლება იჯარა მიწის ნაკვეთზე, მიწის ნაკვეთის სახელმწიფო საკუთრება, შენობა ნაგებობა ხმისი საკუთრება, როცა მიწა და შენობა ნაგებობა უნდა არ უნდა იყოს ერთმანეთისგან გამოჯნული აღნაგობის უფლების გარეშე. ეს არის მესამე. მიწის ნაკვეთი არის შენობების უფლებით და საფუძვლებს დააკვირდით, აქ მნიშვნელოვანი არის ძალიან საფუძვლები, საფუძვლებთან მიმართებული კანონი და წინა ამონაწერი, არც ერთი სხვა უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი, რადგან თქვი, რომ ესეთ ქონებაზე დიდი პრობლემა, კანონს არ შესაძლებლობა და რეგისტრაცია. ნორმატიული აქტი არ შეიძლება იყოს რეგისტრაციის საფუძველი, ასევე ამონაწერი ბუნებრივია ვერ იქნება ეს. ხო, ეს არის იძებნება ამონაწერი, ანუ როცა მოხალახეები აცხადებენ, რომ მომეცი თავიდან ამონაწერი ძველი დავკარგე, ეს არისო ადვილი პროცედურა, ამისთვის მოხალახეები წერენ გაზეთში განცხადებას, ეს მოochondat მე რეესტრში და რეესტრი ანახლებდა ამონაწერს. ეს არის საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა, სადაც მიწის ფარდი განსაზღვრულია მოქმედი კანონმდებლობის საფუძველზე და კონკრეტულ არც ერთ უფლებაზე არ მოხდა საუბარი არც მიმაგრებასთან, არც არაფერთან საერთოდ. ეს არის საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა, საერთოდ მიწის ფარდი საერთოდ არ არის განსაზღვრული, შეიძლება აღიდულია და მიწის ნაკვეთს
თითდება ასევითი, რა ქვია, საგებლობის უფლებით. ეს არის ოქმილითაც უძრავი ქონება და მიეკიდოს კოოპერატივ რაღაცას გამგეობის შენობა აქა და აქ. და ხელმოწერა არ არის ნოტარულა დამოწებული ესეთი რეგისტრაციების და ესეთი გარეგნობის არსებობა. ეს არის ცნობა ძალიან საინტერესო სხვათა შორის, რომელიც გაიცა 10 გარდაცვლილ პავლიაშვილ ოლიაზე. იმიტომ რომ გარდაცვალებამდე ცხოვრობდა მცხეთის რაიონში და ასე შემდეგ. ესეც რეგისტრაციის საფუძველი იყო სხვათა შორის. და ყადაღა საცხოვრებელი სახლის გასწესებაზე მიმინდა რომ ამ სლაიდს მიაქციოთ ყურადღება. ჩქარავსაუბრობ, ვიცი, მაგრამ ჩქარება სხვა რამეს არ გვაქვს. დაგირავების ხელშეკრულების და დასტურების დროს სახელმწიფო ნოტარიუსი ან სხვა თანამდებობის პირი, რომელიც სამთავრო ნოტარიუსს ასრულებს საცხოვრებელი სახლის ყადაღას დაადებს საცხოვრებელი სახლის გასწესებას და ამის შესახებ აცხადებს ყველას, ანუ გირავობა, ეს არის ნოტარიუსების შესახებ ინსტრუქციის კანონი, ნოტარიუსების შესახებ კანონი. რომელიც მოქმედებდა კომუნისტების დროს არის მოქმედებული, მაგრამ მე არავის არ გაუქმებია კომუნისტების წამდე მოქმედებდა და ავტომატურად გირავობა ყადაღას ნიშნავდა. ამ პერიოდში ეს არის ცნობა, რითაც დაეთო ყადაღა. ამ ამბავში ნოტარიუსმა დაეთო ყადაღა. ამის შესახებ ეს სლაიდი არის ხელშეკრულება, სადაც ერთი მხრიდან მიწის მართვის დეპარტამენტი და მეორე მხრიდან კონკრეტული ფირმა იძებენ ხელვალდებულებას, რომ მოამზადონ და რეგისტრაციაში გაატაროს თბილისის ტერიტორიაზე მიწის ნაკვეთის იჯარით გაცემის ხელშეკრულება. ეს არის ხარვეზის დადგენის შესახებ უკვე 3-4 ესტიდან, როდესაც დოკუმენტაცია არ არის დაცული და პარტნიორის წიგნების შესახებ ინფორმაცია არ აქვს მოწოდებული. ეს არის დადგენილება, რომელსაც არც თარიღი არც ნომერი აქვს, არც ფართი არის გასასრული და მაინც არის რეგისტრაციის საფუძველი. ეს არის ცნობა, სადაც რომელიც გასცა ალტუბოს ვიღაცა თანამდებობის პირებმა, სადაც არის მითითებული, რომ ამ კაცმა ვიღაცამ გარემონტა ჰესი და ამიტომ უნდა გადაეცეს ის საკუთრებაში. მოგდაერთ ახმებით პრივატიზების საკმაოდ უცნაურ მოყოსთან გვაქვს საქმე, არაფერი, არც ერთი ნორმა აქ დაცული არ არის ესეც რეგისტრაციის. არა, ხანდაზმულობის ვადა გასული სწორედ მაგიტომ უშვებ ღიად ესეც საქმეებს, რომელიც ხანდაზმულობის ვადა გასული არავინ არ დაობს ამ საქმეებს. 18 წელი აქ მუშაობს. ეს არის განკარგულება, როდესაც 2002 წელს განგეობა ერთ-ერთი რაიონისგან გაანაწილა ბინათმსაკუთრეთა ბინათმინაშენთა ამხანაგობის ბინები. ეს მიდგომა იყო კოოპერატივის დროს მოგეხსენება, თუმცა დაღარც კოოპერატივი არსებობს 2002 წელს და არც ხომს გავსი მონათა საავადმყოფო დაწესებულება, ესენი მაინც ანაწილებენ გვაქვს ეს შემთხვევა. ეს გვაქვს, როდესაც დაუმაგრდა მშენებლობის სკვერის ტერიტორია, რომელიც პირდაპირ იყო გაგზავნული გამოცხადების სახელ კანონით. ესე ვქო ხარვეზის დადგენის დაწესებულება, როდესაც გადავიდა არასამეწარმეო იურიდიული პირი გადაკეთდა შეფასება და ეს დარეგისტრირდა. უბრალოდ ესთან მიიღო ეს მეკვიდრეობა და შეუჩერეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს რაღაცა ბუნებაში მოხდესო. აცარას დროს არ შეიძლებაოდა. არსებითად გადავიდა სამეწარმეო საქმიანობაზე, გახდა შეფასება საერთოდ. ეს არის კანონის საწარმოთა პრივატიზაციის შესახებ აქ ძალიან საინტერესო რაღაცა, თუ ყურადღებით წაიკითხავთ. ეხება თუ რა შეიძლება გამოიყენოთ შენმა რა ქვია, საკითხად კონემის საკითხად გამოიყენება მოქალაქე და პირადი დანაზოგები, საკუთარი სახსრები, ეკონომიკური სტიმულების ფონდებში დარჩენილი სახსრები, ამის მიხედველება შეიძლება გამოიყენონ ნასესხები და აგრეთვე სხვა სახსრები. კანონებს დააჭირდა ამის შეწერა, სადღაც თუ როგორ უნდა გადავიხადოთ ფული პრივატიზაციის დროს. ხო, ეს არის უცხოური ინვესტიციების შესახებ ხელშეწყობის ამბავი. უარისკი საფუძველი ლიცენზიაზე არის ხელყოფ საქართველოს რესპუბლიკაში ცხოვრებ ხალხების ეროვნულ, ისტორიულ, რელიგიურ, მორალურ, ეთიკურ და კულტურულ ფასეულობებს. უცხოური ინვესტიციების შესახებ კანონი, ეს არის სლაიდი, ეხება იმას, რომ შესაძაც უცხოელი ორგანიზაცია მოდიოდა, მას ჰქონდა ერთადერთი ჰქონდა უფლება მუშაობის სამსახურესთან დამოუკიდებლად დაედო გარიგება, რომ კაბალური პირობები არ ქონოდა, შრომითი ხელშეკრულების დროს ყოფილიყო თავისუფალი. მაგრამ იქვე წერია, რომ თუ ეს არ ეწარმოება ქართულ კანონმდებლობასო, მაშინ ამას რა აზრი ქონდა, თუ ისე ქართულ კანონმდებლობის მოხდას გავავრცელებდით? ზუსტად ეს წერია ამ სლაიდში. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ნორმატიული აქტი, რომელიც არ დამტკიცებული, ან რაღაც არ არის მოწონებული. მოწონებული არის, იმიტომ რომ მოგესალმებით, მოწონება არის ზან ესეთი გემოვნების საკითხი, მარტივად რომ თქვა და ამის გამო კაცს ვერ დაიჭერ, ვის მოწონს და ვის არ მოწონს. ეს სხვა ამბავია და ეს ეხება მიწის გასა 90-იანი წლების დასაწყისია და ამ შემთხვევაში სარისკო გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოთ მოწონებით, იმიტომ რომ ჩვენ ასე მოგწონს და არა ეს პასუხისმგებლობა უთო უფრო ნაკლებია. ხო, დადგენილებით არის მოწონებული, კი ბატონო. ხო, ფაქტორად. აი, მაქსიმუმ ფოტო შევჭერდით. პარტნიორის უფლება მოვალეობა, ეს არის შეფოსოს იმაზე, რადგანაც ვისაუბრეთ, რომ პარტნიორის მაგალითად დაუშვებელია საკუთარი წილის შეცენა, წერია. ანუ ამ ჩანაწერს ან ამშულობა აქვს, ან რა აზრია, ან პარტნიორ შეუძლია წილის გასვლისება და ამ პირობით გადაცემა, ესეთი მუხლია უბრალოდ ახალ დეტალურად დრო არ გვაქვს და ამიტომ ვერ ჩავიკითხავთ.
ესე იგი, რადიკალური ეკონომიკური რეფორმის კურსის უზრუნველყოფა და მონეტების შესახებ აქ უკვე საუბარი იმაზე, რომ კუპონი როგორ გამყარდა 95 წელს და პურის ფასების მოწესრიგებამ არაზნობრივი და არაყაირათიანი ხარჯვის შეხუთვასთან ერთად გაგვიშველა მოკლედ, იმიტომ რომ პურს ხარჯავთ უკვე აირათიანად. ეს არის ჰოლდინგური კომპანიების შესახებ, სადაც პირდაპირ თაგვანი არსებობს უცხოვრიდან რომ ქალიშვილის საზოგადოების შესახებ. ეს არის ერთ-ერთი საკუთრების დაბადასული დოკუმენტი, მოდი ამაზე არ გავჩერდეთ, საინტერესო იყო ნამდვილად, მაგრამ მგონია რომ სხვა უფრო საინტერესო შევხვდებით. ხო, და ეს არის როდესაც თანამედროვე დოკუმენტი, ვიდრე ამ მომართვას რომ მარტო ძველებზე საუბრობს და ახლებზე არაო, ახალშიც არის პრობლემა. ეს არის საჯარო ინსტიტუტის მიერ ერთ-ერთ გამგეობაზე მიწერილი წერილი, სადაც უნდათ რომ თქვენს მიერ და მანამდე სსრგ-ის გამგეობის გადაწყვეტილებაში შეტანილი უკვე იმ გამგეობის მიერ იმ სახელით დასწრეს არსებობს შეტანილი გადაწყვეტილებაში ხონდა თუ არა ამის უფლებამოსილება თქვენ ეს შეგეტანათ თუ არა, პასუხი არის ესეთი. თქვენ ამან ამ წლის გადაწყვეტილების საფუძველზე გამგეობის განმარტება იყო თუ არა უფლებამოსილი გამგეობისულება თავისივე რაიონის იმ ძველი რაიონის აღმასრულებელ კომიტეტის მარტის გადაწყვეტილებაში შეტანათ უფლება. გაცნობთ რომ შესაბამისი კანონმდებლობით კანონმდებლობის განმარტება ცდილდება ქალაქ თბილისის რაღაც რაიონის და გამგეობის კომპეტენციას, ამასთანავე გაცნობთ რომ თუ კი ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი მიღებულია კანონის დარღვევით, მისი კანონიერების შესწავლა შესაძლებელია მხოლოდ სასამართლოს მეშვეობით. ესეც არსებობდა და ეს დღესაც არსებობს ფათაშორის და მე მინდა რომ ყველა ჩვენთაგანმა მიიღოთ მონაწილეობა უკეთესი საქართველოს, უკეთესი ბიზნესის და უკეთესი უძრავი ფონების რეგისტრაციის ფორმირებაში. ჩვენ მზად ვართ ყოველ შემთხვევაში. ყოველდღურად შევხვდეთ და ვისაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. თავისუფალ უნივერსიტეტს რომ თავისუფლად მოხდა აზრის გამოთქმის საშუალება და იმედი მაქვს რომ კიდევ მრავალჯერ შეგვეძლო გვექნება ამ საშუალება.